საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისათვის აზერბაიჯანის მოქალაქის სტატუსის მიღება და რეგისტრაცია გართულებულია. ამის შესახებ ცნობებს აზერბაიჯანული მედია აქვეყნებს. ამ ინფორმაციას მარნეულის მაცხოვრებლებიც ადასტურებენ. მათი ნაწილი აზერბაიჯანში როგორც სამუშაოდ, ისე საცხოვრებლად მიემგზავრება. ბაქოში აცხადება, რომ აზერბაიჯანის ხელისუფლება საქართველოდან ეთნიკური აზერბაიჯანელების გაზრდილ მიგრაციას ეწინააღმდეგება, რის გამოც საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებს პრობლემები პოლიტიკური მიზეზით ექმნება. Вагип Габулови Марнеулში ცხოვრობს. Профессиით педагогия. Пенсиазе გასვლამდე სპორტსკოლის დირექტორად მუშაობდა. Ყვება რომ შვილი ოჯახით უკვე მრავალი წელია ბაქოში ცხოვრობს, თუმცა დღემდე მოქალაქეობას არ აძლევენ. Არაფერი არ აკეთებენ, უკვე 15 წელია ჩემი შვილი იქ არის, гражданствоს არ აძლევენ და არც გოგოს. Ჩემ გოგოს არ აძლევენ და არც შვილი შვილების არ აძლევენ. Гражданство не дают там. Акедан წასულებს მოქალაქეობას არ აძლევენ. Დროებითი რეგისტრაციის მიღებაც პრობლემაა. Მოქალაქეებს კატეგორიებად ყოფენ ჩვენიანები და უცხოები. Ჩვენთვის საქართველოში კომპაქტურად მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის ეს დამამცირებელია. ინფორმაციას იმის შესახებ, რომ სამუშაოდ და საცხოვრებლად ბაქოში გადასულ ეთნიკურად აზერბაიჯანელ საქართველოს მოქალაქეებს სარეგისტრაციო პრობლემები ექნებათ, აზერბაიჯანული გამოცემა აინა ზერკალო აქვეყნებს. Азербайджанში გაუხმაურებელი ბრძანება მოქმედებს. Არ გასცენს საქართველოს აზერბაიჯანელებზე აზერბაიჯანული მოქალაქეობის დამადასტურებელი საბუთი. ეს იმიტომ ხდება, რომ მათ მასიურად არ დაიწყონ საქართველოს ტერიტორიების დატოვება. რუსეთიდან, შუა აზიიდან შეუძლიათ ჩამოვიდნენ აზერბაიჯანში და მიიღონ ემიგრანტის სტატუსი, ხოლო შემდეგ აზერბაიჯანის მოქალაქეობა. თუმცა საქართველოს მოქალაქეობის მიმართ ეს პროცესი ძალიან გართულდა. ფიქრობ, აზერბაიჯანის ხელისუფლების ინტერესში არ შედის საქართველოსთან აზერბაიჯანელების მიგრაცია. აზერბაიჯანს ამ გზით სურს აღკვეთოს ის მიგრაციული პროცესი, რომელიც საქართველოდან აზერბაიჯანში მრავალი წელია მიმდინარეობს. ეს არის აზერბაიჯანის ხელისუფლების პოლიტიკის ნაწილი, რომელიც ჩემთვის აუხსნადია. კითხვის ნიშანს იწვევს, იმიტომ რომ სხვა დანარჩენ ყველა აზერბაიჯანელს და არამხოლოდ აზერბაიჯანელს, ეგრეთ წოდებულ თურქმენსხებსაც კი აქვთ ამ საშუალება აზერბაიჯანის მოქალაქეობა მიიღო. რთული საკითხია და მე ვიცი ეს გაღიზიანებას იწვევს საქართველოში მაცხოვრებელი აზერბაიჯანელებისა, რომლებიც საშუალზე მიდიან ან აზერბაიჯანში, ან სწავლის მერჩებიან აზერბაიჯანში. აზერბაიჯანში სამუშაოდ ჩასულ საქართველოს მოქალაქე ეთნიკურ აზერბაიჯანელებს შრომითი ლიცენზიის აღებისთვის 1000 ევროს გადახდა უწევთ. წინამდებარე შემთხვევაში ქვეყნიდან დეპორტაცია ემუქრებათ.